ხევისბერი მოვიდა ჩემთან 3 დღის მერე. ჩადეს ხევისბერი მაღალ კავშირში. ვაჟა, როგორ აცოცხლებდნენ მთასაო რა, მეუბნება და მე ვუთხარი, იმიტომ მეთქი, რომ ბატონ გოგასანჯო ავიდა მთაში და სწორმა მასპინძობა არის. და უნდა დალიონ, ხო? და ამ ხევისბერს უსმენს, ხევისბერმა რო დაილოცა სუფთა ქრისტიანული რა, ყველაფერი. ხო. თვითონაც ხო მეფეა, ხო? დააცხით მუდიო ყანწებში რა. ერთი ჯიხვის ყანწი მეფეს, მეორე ჯიხვის ყანწი რა ქვია ხევისბერს, ხო და თქვა რომ კაი მომეციო რა, გადაარჯვენე ის მკლავი, მოდი დავლიოთო, ამას ქვია ვახტანგოვი. ანუ ჯაჭვი შეკერს მკლავით, რომ მოსმენები ჩვენ. ის რა ქვია, რასაც თქვენ ინძახით და რაც მთაშია, რაც ბაშია, ეს ერთი და იგივე არისო და ვახტანგი საიდან? ვახტანგ ეგ არის ვახტანგ მეფიდან წამოვიდა წესი. აა ვახტანგი. და წესი ეს ეგ არის რომ ი ამბობ რა როყაზე კი და შურზე კი არა, აბა მხარზე, იმ მხარზე რომელზეც ღვთისმშობლები დაბრძანდება და ანგელოზი მოუდიოდა, აბა ვახტანგ დავლიოთ დედახცი რომ შეგვეჭიოს გავამოწმოთ მთის და ბარის საოცარებს. ანუ ესე იგი გავამოწმოთ საქართველოს საოცარებს კი არა ვთქვი. გავამოწმოთ მთის და ბარის საოცარებს. რატო? იმიტომ რომ მთის და ბარის ეს ერთ და იგივეა, მაგრამ ის მთის მაინც სხვა არის რა.